მოგესალმებით. ეს გატეხილი ჩარჩოც ლიტერატურული დანართია, სახელწოდებით მოусმინეთ. ამჯერად პოეზიის 5 წუთი აქ შუალება ჰქონდა ქუჩებში უქმად ხედიარ. მის დამძიმებულ სხეულს გემის ბაქანზე მობაჯბაჯე ალბატროსივი თითქოს უყვარდა გამრელების გაჩერება, მათთან უცნაური საუბრის გაბმა. ოდნავ შეშლი ღირმილაძის გამოჩენას. ასპინძლობთ მე და გალაქტიონ. კანონი. კოსმოსი სუნთქავდა. უნდა ეთამაშა როლი. სიბერი. მას უნდა ეთამაშა. ის უყურებდა დარბაზს. მას არ ყავდა მაყურებელი. თამაშობდა. ის მიდიოდა ქუჩაში ერთი, მას მიყვებოდა წვიმა და ქარი. მისთვის იმ წამში არ იყო ღმერთი, მისთვის არ იყო ქრისტე და ჯვარი, იგრძნო რომ მაინც საოცრად ცხელა, გადიძრო ქუდი, მხურვალის შუბლი, წვიმის წვეთები მარცვლების ცხელა, სიამოვნება ამ გრილი ღრუბლით, თითქმის არ ახლებს და კედლებს არ გრძნობდა მხარეს, ეტლები ცვლიდნენ მიმავალ ეტლებს, როგორც სიზმარში მხარე ცვლის მხარეს. დადის და აზმურებს, ხავერდებს, ხალიჩებს, ბნელკარებს, უვლის გარს ისეთი სიფრთხილით, იდუმალ შუაღამით, ბნელღამით, ჩუმად ვშლი რვეულებს. ჩუმად ვშლი რვეულებს, სადაც ბავშვური ძილის ძინავ ჩემს მოგონებებს, პოეზიას. სურს მოიტაცოს გაზაფხული, შეხედეთ თურმე სად მალავდა ველური ფიქრი თავის ბაზრბრჭყალებს. მე შეიძლება შეშლილი ვარ და ავადმყოფი, ფარდის შრიალი მიახლოებს მშვიდ სამეფოსთან, რომელსაც ქვია მოლოდინი და ღელვარება. ეს არის სული დამწყუდეული ცისფერ ბადეში და ნათელევით იტანჯება მისი თვალები დაღლილი სარკე, დაღლილ სარკეში დაღლილი სახე. გარეთ მაისი. დაქრის დიონისე შვება უჩვეულო, გარეთ იასამას ბინდი ეფარება, ბაღი ედარება, ლუციფერ ჩემს სულში ავობით მძვინვარეს ლუციფერს შეუნდე. შეუნდე ჯოჯოხე ჩემს თვალებს, შეუნდე ჩემს ხელებს ბოროტად დადაღულს, მე შენი უმანკო ნათელი მაწვალებს მე ველის სასწაულს. ეს არ იყო გარდაცვალება, ეს არ იყო სიკვდილი. ძველი სარკე, სარკე მისი მარტოობით, სარკე მისი თბილი შენახული მოგონებით. შემდეგ, დიდი ხნის შემდეგ, დაღლილი სარკე, დაღლილ სარკეში დაღლილი სახე სიკვდილი იმალება. ელოდა მშვიდად, ერთ დღეს, ერთ დღეს, ერთ დღეს. გადარჩენა დამღუპველი, მიწა ცარიელი, მიწა მძიმე იყო, უხილავი, მიწის ტარება ისე ძნელი იყო. მიწა, ეს არ იყო გარდაცვალება, ეს არ იყო სიკვდილი. ეს იყო 7 წლის ბავშვი. მაისი, მინდორი ჩიტი, სიმღერა ოქროსფერ ნავში, ზეცათა ლაჟვარდი ჩიტი, გავიდა კვლავ 7 წელი. იმნავებს თან გაყვარული, შფოთვარით გადიქცა მშვიდი. გემების გამოჩნდა რული, დაიმსხვრა გემების წყებაც. ზღვა ქუხდა ბურუსში, შავში, ტალღებმა გააბეს ყეფა, ტალღებმა წაიღეს ბავშვი ბრძოლისგან დაღლილი სახე და ტყვია ჩამჯდარი თავში. მე თვითონ დაჭრილი ვნახე, ალუჩა, 7 წლის ბავშვი. გარეთ სიოდა. გარეთ ცხოვრობდა ქარი. გარეთ ყოველთვის ცხოვრობდა ქარი. გამახსენდა. თურმე ასე დამავიწყდა, თურმე ასე დამთავრდა. გამახსენდა. მერე ისევ მოულოდნელ, ისევ დუმილით, ისევ გაქცევით. მერე დრო ცვალებადი, დროულად ზუსტი, უდროოდ გარდაცვლილი.